მოგესალმებით ყველას. დღეს მე გთხოვეთ აქ მობრძანება Prime Time-ის კლუბს თხოვე. ამ შეხვედრის ორგანიზება, რათა გესაუბროთ ერთ ძალიან შემაშფოთებელ და ჩემი აზრით სამწუხარო ფაქტზე. დაახლოებით 1 თვის წინ ვანის რაიონში მოხდა ასეთი ფაქტი. მოქალაქე ალეკო ქავთარაძე დაიბარა ვანის რაიონული განყოფილების პოლიციამ. დაიბარა უშუალოდ პოლიციის უფროსის მოადგილემ ლევან გეგენიშვილმა და 8 საათის განმავლობაში, ისე რომ მას არც მოწმის სტატუსი ჰქონდა და ყოველგვარი სამართლებრივი ნორმების გვერდის ავლით მიმდინარეობდა მისი დაკითხვა 8 საათის განმავლობაში. მისგან ცდილობდნენ, რომ გამოეძალათ ინფორმაცია მათთვის საინტერესო ერთ-ერთ ადამიანზე, მიეღოთ ჩვენება. ეს დაკითხვა ეგრეთ წოდებული მიმდინარეობდა, როგორც გითხარით, ძალიან ხანგრძლივად. როდესაც ეს არ მოხერხდა, შემდეგ ადგილი ჰქონდა ასეთ ფაქტს. ლევან გეგენიშვილმა ვანის რაიონის პოლიციის კიდევ 2 თანამშრომელთან ერთად ბატონი ალეკო ქავთარაძე პოლიციის მანქანით წაიყვანა ტყეში რიონის პირას და შემდეგ მას ესროლა იარაღი, ცეცხლსასროლი იარაღი, ემუქრებოდა ამ იარაღი და შემდეგ მოხდა გასროლა. ამის შედეგად ალეკო ქავთარაძე დაიჭრა ფეხში. ის ჯერ მიიყვანეს კერძო ექიმთან, მე მის ვინაობას შეგნებულად არ გისახელებ, რადგან არ მინდა ის აღმოჩნდეს ზეწოლის მსხვერპლი. კერძო ექიმმა განაცხადა, რომ მას არ შეუძლია ოჯახურ პირობებში ტყვის ამოღება სხეულიდან და შემდეგ იძულებული გახდნენ, რადგან ამ დანაშაულის ასე მიჩქმალმა ვერ მოხერხდა, იძულებული გახდნენ, რომ ის გადაეყვანათ ქუთაისის ავტოქარხნის საავადმყოფოში. ავტოქარხნის საავადმყოფოში მას ჩაუტარდა სპეციალური კურნალობა, ამოუღეს ტყვია და შემდეგ მორიგე ექიმმა, რომელიც გახლდათ ბობოხიძე, ექიმი ბობოხიძე, სატელეფონო შეტყობინება გააგზავნა ვანის რაიონის პოლიციაში და ეს შეტყობინება მისგან მიიღო უბნის ინსპექტორმა მამუკა შალამბერიძემ. მე ხელთ მაქვს ეს შეტყობინება, ეს დოკუმენტი შედგენილია ყველა წესის დაცვით, აქვს თავისი ნომერი საქმის და ყველა თქვენთაგანს, ვისაც სურვილი გექნებათ ამ დოკუმენტს მე გადმოგიგზავნით შესაბამისად. ჩვენთვის ცნობილია, რომ ამ დაჭრის თაობაზე ინფორმირებულია შინაგან საქმეთა მინისტრი, ინფორმირებულია გენერალური პროკურორი, მათ იციან ამის თაობაზე, ასევე ინფორმირებულია იუსტიციის მინისტრი, გავიდა 1 თვე, ჩვენ შეტყობინება მათ მივაწოდეთ, მაგრამ არანაირი რეაქცია არ მოჰყოლია. შინაგან საქმეთა მინისტრმა სპეციალურად გენერალური ინსპექციაც გაუშვა ჩვენი ინფორმაციით მოსაკვლევად ამბის, მაგრამ იქ მათ აუხსნეს, რომ საქმე აღარ გამწვავებულა, რომ საქმე ჩაფარცხულია და ამიტომ ჩათვალეს, რომ ამ მოვლენებზე შემდეგი მოკვლევა არ გაგრძელებულიყო. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ საქმის მიჩქამალის მთავარი მოტივი ერთ-ერთი არის ის, რომ იმ 2 თანამშრომელს შორის, რომლებიც რიონის პირას იყვნენ ლევან გეგენიშვილთან ერთად, იყო იმერეთის სამხარეო პოლიციის უფროსის მოადგილის რაულ შველიძის ოჯახის წევრიც და სწორედ ამ მიზეზის გამო მოხდა ამ საქმის მიჩქმალმა. ლევან გეგენიშვილი იმ დღეებშივე გაუშვეს სამსახურიდან, ოღონდ გაუშვეს აბსოლუტურად სხვა მიზეზის გამო, ამ თემაზე არაფერი არ უთქვამს, რაც შეეხება იმ 2 თანამშრომელს, ისინი ამ დრომდე მუშაობენ პოლიციის სამმართველოში. ჩვენ მოვითხოვთ და მე სწორედ ამისთვის მოვედი, რომ თქვენს გთხოვოთ გარკვეულად ამ ამბის თქვენეული გარკვევა და ჩვენი მხრივ მოვითხოვთ, რომ სასწრაფოდ იყვნენ დაკავებული ლევან გეგენიშვილი და პოლიციის ის 2 თანამშრომელი, მათ შორის ერთი რაულ შველიძის ნათესავი აბრამალაძე, რომელიც ამაში მონაწილეობდნენ და დაიწყოს ამაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ სასწრაფოდ მოკვლევა და ჩააყენოს პარლამენტით მათ შორის საქმის კურსში თუ რა ღონისძიებების გატარებას აპირებენ. თუ ამ მოვლენას შევხედავთ სამართლებრივი კუთხით, ცხადია იარაღის მუქარით ჩვენების გამოძალვა, რა თქმა უნდა, არის ძალიან ძიმე ტიპის დანაშაული და აუცილებლად უნდა ჩატარდეს ამაზე გამოძიება, მაგრამ თუ შევხედავ სხვა კუთხითაც, როდესაც დღეს ჩვენ ყოველდღე გვესმის განცხადებები იმის თაობაზე, რომ წინა მთავრობა ასეთი ფორმებით იღებდა ჩვენებას ადამიანებისგან, რომ იყო მათზე ზეწოლა.
ეს განცხადებები კეთდება მუდმივად, მაგრამ ამ ფაქტზე, რომელშიც მონაწილეობდა სწორედ ახალი ხელისუფლების საკმაოდ მაღალ ჩინოსნები, არც ერთი სიტყვით, არც ერთი განცხადება არ გაკეთებულა. მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან მძიმე ფაქტი, ეს იყო ადამიანის პირდაპირ დახვრეტის მცდელობა და მე მინდა ვთქვა, რომ იმისგან დამოუკიდებლად ეს მოსწონთ თუ არა იუსტიციის მინისტრს ციაწოლუკიანს ან მის მამას, დახვრეტის მუხლი საქართველოში არის გაუქმებული, ის აღარ მოქმედებს და თუ ადამიანს რამე დანაშაული აქვს, ალბათ ჯობია რომ ეს სამართლებრივად იყოს გამოძიებული. თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო, გენერალური პროკურატურა არ ჩაერევა ამ საქმეში და არ მოახდენს საქმის სასწრაფოდ გამოძიებას, ჩვენ თვლით, რომ აუცილებელია, რომ უკვე პარლამენტმა მიიღოს გარკვეული ზომები და მოსთხოვოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმის დეტალურად შესწავლა და პირველ რიგში ამ ადამიანების, ამ პოლიციელების დაპატიმრება. ჩვენ უკვე ბევრი ესეთი ფაქტი დაგვიგროვდა, ჩვენ არ გვაქვს კითხვები, ვინ იყვნენ პასუხები კითხვაზე, ვინ იყვნენ გუნავას საქმის დამკვეთები. ჩვენ არ ვიცით პასუხი კითხვაზე, ძალიან ბევრ ასეთი ტიპის კითხვაზე, ჩვენ შეკითხვებზე არ გვაქვს პასუხი, ასეთი ტიპის უსამართლობებზე და მე ვთვლი, რომ ამ დაგროვილ ფაქტებს უნდა გაეცეს პასუხი. ამის თქვა მინდოდა. მე არ ვაპირებ ასე საჯაროდ ამის გამხელას და ამის დასახელებას. მე უფრო მეტიც მინდა გითხრათ, რომ ექიმზე, რომელიც ავტოქარხანაში მუშაობდა და ეს შეტყობინება გააგზავნა, იყო სერიოზული ზეწოლა და სერიოზულად ცდილობდა, რომ ამ ადამიანს ხმა არ მოეღო. ამიტომ ჩემი მხრიდან ყველა გვარის დასახელება ეს იქნება ამ ადამიანების დარტყმის ქვეშ დაყენება. ალეკო ქავთარაძე გახლავთ 37 წლის, ის დაინვალიდეს და ის გახლავთ 2 შვილის მამა. და ის არის ისეთ მძიმე მდგომარეობაში, რომ საერთოდ იმალება და სახლიდან გამოსვლა უჭირს. უჭირს ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ის არის შეშინებული. ამიტომ მე ვთვლი, რომ სასწრაფოდ გამოძიებამ უნდა მიიღოს გადამწყვეტი ზომები. მე ნამდვილად რაც ვიცი, ალეკო ქავთარაძე არის ძალიან შეშინებული და არის, როდესაც ადამიანს დააყენებენ მდინარის პირას და ესვრიან, ცოტა ძიმეა მოთხოვნა, რომ მან ან სასამართლოს მიმართოს, ან რამე სხვა ღონისძიება გაატაროს, ის იყო 8 საათის მანძილზე უკანონოდ აღუკვეთეს მას თავისუფლება, 8 საათის მანძილზე ცდილობდნენ მის განჩვენების გამოძალვას და შემდეგ რიონის პირას წაიყვანეს და ესროლეს. ასეთი ადამიანი როგორ მოიქცევა, მე ნამდვილად ვიცი, რომ ის ამ წუთშიერიდება სახლიდან გარეთ გამოსვლას. ამის მე ეს აღვნიშნე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის არ გახდათ არანაირი სტატუსით დაბარებული და მე საერთოდ მაინტერესებს ამ თემაზე კითხვები მაქვს არა მარტო სამართალდამცველ ორგანიზაციებთან, არამედ საპარლამენტო წარმომადგენლობასთანაც უმრავლესობის, იმიტომ რომ აუცილებელია, რომ მაინც და მაინც იყო ან რუსეთის ჯაშუში, იყო მაინც და მაინც იარაღით ხელში მებრძოლი შენი ქვეყნის წინააღმდეგ, რომ ბესელიას და კაკაბაძის სიაში მოხვდე და მოხვდე მათი ყურადღების ქვეშ, რომ შენი უფლებები დაიცვან. მე ვთვლი, რომ ეს არის ისეთი ფაქტი, რომლის გამოძიებაში უნდა ჩაერიოს პარლამენტის თუნდაც, არ ვიცი მე რაღაც დონის საგამოძიებო კომისიის სახით. სიტყვა გატაცება მე არ მიხმარია, მე ვიცი რომ ის პოლიციაში მიიყვანეს ყოველგვარი სტატუსის გარეშე და 8 საათი ყავდათ დაკითხვაზე. ჩათვლიან თუ არა გატაცებად რიონის პირას პოლიციის მანქანით ადამიანის წაყვანას, ამის შესახებ უნდა გითხრას პოლიციამ, რა თქმა უნდა, შეიძლება ეგ სიტყვას ვიხმაროთ. მე არ ვაპირებ უფრო მეტი ინფორმაციის საჯაროდ გამხელას, მე დაზუსტებით იმის თქმა შემიძლია, რომ მათ უნდათ, რომ მიიღოთ მათთვის საინტერესო ერთ-ერთ ადამიანზე ეგრეთ წოდებული ჩვენება, რომ გამოეყენებინათ მის წინააღმდეგ. მე არ ვიცი, უფრო მეტი ოფიციალური როგორ შეიძლება იყოს რამე, ვიდრე პარლამენტის წევრის განცხადება თვითონ სხდომაზე. აკაკი ბობოხიძემ ეს საკითხი დააყენა 1 თვის წინ პლენარულ სხდომაზე. 1 თვე იყო საკმარისი ვადა, რომ ეს ყოფილიყო გამოძიებული. ჩვენ ახლა ამ თემას მივუბრუნდით მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მე ამას თქვენ გადმოგცემთ. ეს არის ოფიციალური დოკუმენტი, შედგენილი, თუ სამართალდამცველებს არ ეყოთ მტკიცებულებები რის მიხედვით და ეწყოთ ძიება, მაშინ შესაძლოა ეს მტკიცებულებები ჩვენ მივაწოდოთ. დიახ.
ყველა ადამიანი თავის გადაწყვეტილებებს იღებს. ვისთან ითადამშრომლობს და ვისთან არა. დიახ. და ბენეზირი გაჩნდეს და ადამიანებს სურვილი მოხდენ ამ სიაში, მათ შორის ლევან მამალაძეს, იგორ გიორგაძეს და ლუკა აბუიძე გაბისელია რომ ამ საკითხზე დაიწყოს შობლებით დამატებით მოხდეს ამ სიაში ადამიანების შეყვანა. როგორ შეაფასეთ თქვენ სიას, რომელიც აქამდე იყო და ასევე დღესვისაც სურვილი ჩნდება რომ პოლიტიკურად სტატუსი მიიღოს. მე არაფერს ახალს არ ვიტყვი ამის თაობაზე, უბრალოდ გავიმეორებ იგივეს, რომ ჩვენი აზრით რუსეთის ჯაშუშები შეიარაღებულ ამბოხში მონაწილე ადამიანები არ შეიძლება ასეთი ტიპის სიებში მოხდნენ. არ შეიძლება რომ საქართველოს ყავდეთ ამდენი პოლიტპატიმარი და ამის თაობაზე ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია რომ ყველაზე უფრო მძიმე რეჟიმის მქონე ქვეყნებშიც კი ასეთი პატიმრების რაოდენობა შესაძლოა თითზე ჩამოსათვლელი იყოს და მით უმეტეს რომ არც ერთ საერთაშორისო მოხსენებაში არასდროს საქართველოში პოლიტპატიმრების არსებობის თაობაზე არაფერი არ თქმულა და ასეთი განცხადებები არ ყოფილა გაკეთებული. რაც შეეხება თქვენს მიერ ჩამოთვლილ ახალ გვარებს, მამალაძე, კახათ არგამაძე, იგორ გიორგაძე, მე არ ვიცი, რაც გადაწყვეტენ ბესელია და კაკაბაძე, მიანიჭებერ თუ არა მათ პოლიტპატიმრების სტატუსს, ამ ადამიანებს აქვს თავისი კონკრეტული ბიოგრაფია, თავისი კონკრეტული წარსული და მათ ქართველი ხალხი სწორედ ამ წარსულის მიხედვით იცნობს. არა ვარ კომპეტენტური გავაკეთო ასეთი ტიპის განცხადება. ოლეგიაძეზე მოლაპარაკებით? ეს ალბათ ქართული ოცნების შიდა საქმეა და ბიძინები ერთმანეთთან გაარკვევენ. ბოდიში? არ ვიცი ეგ ამბავი, რომ ვიცოდე? თენგიზ გუნაოს დანიშნულთან დაკავშირებით გითხავთ, რამდენად შეესაბამება სამართლისა? მე მგონი ამის დადასტურება მე არ უნდა მიწოდეს, იმიტომ რომ პრეზიდენტის პირდაპირი განცხადება იყო ამის თაობაზე, წარადგინა. ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა, დანიშნავს გუბერნატორები ადგილებზე და პრეზიდენტმა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. დიახ. ეს ნაციონალებზე პროკურატურა ადანაშაულებს ნაციონალებს, რომ შეგვიძლია რაღაც ფაქტის სქემა. სად? მე ვიცი ამის თაობაზე, მე ვიცი რომ ამ ქვეყანაში შერჩევითი სამართალის დამკვიდრების მისი გავრცობის და მფარველის გახვალ ქალბატონი თია წულუკიანი, მე ვთვლი რომ ძალიან საინტერესო იქნება თუ იმ დოკუმენტით დაინტერესდება, რომელიც მე ახლა თქვენს წინაშე წარმოვადგინე. ეს კანონპროექტი შემოვიდა მხოლოდ გუშინ, როგორც ვიცი, პარლამენტში, მთავრობა ითხოვს დაჩქარებული წესით მის განხილვას, რაც ჩვენ გვაფიქრებინებს და რომ ეს არის კონკრეტულ პოლიტიკურ ადამიანებზე და პოლიტიკურ ვითარებაზე მორგებული კანონპროექტი. მინიმუმ იმის თქვა შემიძლია, რომ დაჩქარებული წესით ასეთი კანონპროექტის შემოტანა არ მიმაჩნია გამართლებულად, თუმცა ჩვენი პოლიტიკური გუნდი თავის მხრივ ამ ნაფისმსაჯულების ინსტიტუტს ემხრობა, მაგრამ კონკრეტული დისკრეციით ყოველ შემთხვევაში ამ თემაზე ხა გამიჭირდება კომენტარის გაცემა. წინასწარ მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი ეგ ინფორმაცია და ვერაფერს ვერ გეტყვით. ელექტროენერგიის ახალ მადლობა. ყველაფერზე როგორ შემიძლია მოგიპასუხოთ.